თამაში იყო და ჩვენთვის ძალიან დიდი მნიშვნელობა ჰქონდა რომ კარგად დაგვეწყო. თამაში დაიწყო 2-0 მიყვა და მაგრამ შედეგს მე კარი გაგვიძევა სამი კაცის მოგვიწია თამაში და 2-2 გახდა და ძალიან დაიძაბა სიტუაცია, მაგრამ მე შეძლეს და გავიმარჯვეს. ძალიან დიდი მადლობა მინდა გადაუხადოთ ჩვენ მოწინააღმდეგეს, მართლა ძალიან კარგი თამაშით. ძალიან დიდი მადლობა ასევე ორგანიზატორებს, რომ ესეთ კარგი ტურნირს ატარებთ. პირველ ტაიმში უფრო გაძაბული გამოვიდა, რა ვიყო ბევრი ხარ ვეზიდან იქნება გამომდინარე, ეხლა ხან დაიწყო ტურნირი და პირველი ტური შეხვედრა იყო. ძალიან დიდი მადლობა ბიჭებს, კარგი თამაშია ჩვენეს, რაც ყველაზე მთავარია. ჩვენ ისა დაგვჩენია რომ ჩავიდეთ ბათუმში, განვიხილოთ შეცდომები, რაც ყველა თამაშის გამოლობაში და შევეცადოთ ყოველ შემთხვევაში რომ მომდენო თამაში უფრო მომზადებულები შევხვდეთ.